ხანაში, აი უცებ ეს ბიჭი გააღო კარი. გადმოხტა მანქანიდან და ანუ როგორ ლანძღავს იცი? ლანძღავს სიტყვაც არ არის. აი ისტერიკა ჭირს. ოღონდ როგორ კივის და როგორ ლანძღავს იცი და მე მივხვდი რომ ოღონდ ყველა საშიშნელება რა არის იცი რომ სულ კაცები ალბათ დავთვალიერთ 6 კაცი იყო აი კაცი შვილს ხელი არ გაუნძრევია საერთოდ რო იცი რა არის ქალი გავეშათ ლევაზურზომი არის ქალი არის კაცი მესხმის თავს მლანძღავს მაგინეს მაგრამ მე მივხვდი რომ ამ ციხის კადრების გამო იმიტომ რომ ახსენებს ამ რაღაცებს ნუ იქ სახელებს გვარებს რაღაცებს მაგრამ საქმეში იცი ახლოს ვერ მოდის ესე და მე მივხვდი რომ მას განცდა ჰქონდა იმისი რომ მე დაქოქავდი მანქანას გავიქცევი არა არა ანჯარა ჩამოწია და ნუ ეხა იქ აღარ გავაგზელებ რა უთხარი. აფსუს, რა დამრამხელა ტრაგედია გადახთენია ქალბატონ ყველას, აი ჩამწყდა გულში ყველაფერი რა. სხვათა შორის ის არის, რა ქვია, მეციხის კადრები ნანახი მაქვს. აგრეთვე. ხო, შენც არა არიან ადამიანები, ვინც ვერ გაუძლო უბრალოდ და ვერ უყურა იმ ადამიანს და სასტიკ წამების მეთოდოლოგიას, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ და კერძოდ, არ ვიცი, ბაჩო ახალაიამაც მათ შორის ძალიან დიდი როლი ითამაშა და ანერგეს. რომელიც სავარაუდოდ აი ესეთივე მილიონ სახით უყურებდა მაგ კადრებს. ხო და აი ეხა რომ მოვისმინე დაახლოებით გავათანაბრე, რა საშინელი ისტორიაა, ბიჭო. მოდი შევწყვიტოთ გადაცემა. ანუ ხო და უყურე ხა რასა დრამატიზირებს ლელა წურძუმარების ერთი წუთი. 2012 წელს, როდესაც ეს ყველაფერი გამჟღამჟავდა და ყველამ რაც ვიცოდით და მოსმენილი ჰქონდა ვიზუალურ მტკიცებულებით დავინახეთ და აღვიქვით სრული დრამატიზმით ეს ტრაგედია. ამის შემდეგ ადამიან მათ შორის ლელა წურწუმია, რომელიც რჩებოდნენ ნაციონალურ მოძრაობის ხარდამჭერებად, რომელიც ამართლებდნენ და ამბობდნენ, რომ ეს არის დადგმული კადრები და რუსეთის სპეცოპერაციის შედეგად გამოვლენილია ეს და ამას საფუძვლ რეალობა არ გააჩნია. ამის მოსმენის შემდეგ, რომ ადამიანი, ვინც ნახა ეს კადრები, აღშფოთ და რაღაც კრიტიკული სიტყვით მიმართა წურწუმიას, ეს ყოფილა ტრაგედია. და არა ის, რომ ციხის კადრები შემოქმედის, მეუღლე ყავს გადაცემაში და ცდილობს, რომ ბაჩო ახალაიას რომანტიზება მოახდინოს. იმიტომ რომ რა იყო ეს წურწუმიას ეს გადაცემა? ხო, თავიდან მოკლე. ბაჩო ახალაია უნდა გამოვიდეს მეტრეში და ბაჩო ახალაიას წინ უნდა წაუძღვაროს თავარმა არხმა, ამაში აყვება ფორმულას და არა, მან თავარი რა არის ბაჩო? წაუძღვარონ ის, რომ ბაჩო ახალაიასადმი, ვისაც ესეთ კაფიო ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვს, წარმოდგენა შეექმნას, რომ აი ეს არის მორიგი პოლიტპატიმარი, საცოდავი ადამიანი, რომელიც კრიმინალურ მენტალიტეტს ებრძოდა და ესე ლევა წურწუმიას ისტორია კი ძალიან საყვარელი და სასაცილო ისტორია მართლა და მისი აი ეს მე მგონია რომ გულწრფელია ამას რო ყובה და გონია რომ თანაბარი და თანაზომადი რამ დატო რა აქეთ ამხარეს ციხის კადრები და აქეთ ამხარეს თავისი ისტორია როცა არ ვიცი ვიღაცა შეურაცხყოფა მიაყენა იმიტომ რომ ციხის კადრების შემოქმედებს როგორც პოლიტიკურ სუბიექტს პოლიტიკურ გუნდს ასაფორტებდა და რა ვიცი მე მგონი ძალიან ნორმალური და ძალიან მიზეზშედეგობრივი კაუზალობა და დანახულია ყველა აქ პრობლემა უფრო ფუნდამენტური იმაშია, რომ ბაჩო ახალაიას გათეთრების მცდელობა ვერ ხვდებიან, რომ არის კონტრპროდუქტიული, ვერ ხვდებიან, რომ თავიანთ თავს დააზიანებს, ისევ როგორც ვანო მერაბიშვილი ვერ გათეთრდება, როგორც ვერ გათეთრდება, არ ვიცი, გიგი უგულავა, როგორც ვერ გათეთრდება, მეგის ქარდავა, ისევ ვერ გათეთრდება ბაჩო ახალაია, რაც არ უნდა. აი ეს დღიმილიანი სახით მოყვნენ მისმა ცოლმა და მის ცოლის დაქალებმა და რაც არ უნდა ეს რა ქვია წამებულად და პოლიტპატიმრად გამოიყენონ რაც არ უნდა მისმა ფანატმა ვიღაცა ტიპმა მოყვეს რომ ბაჩო ახალაი ხილში შეაპარა ის ავტომატიკა წაია იარაღი და წამოიღო აგვისტოს ომის დროს ნუ ეგეც ისულელებს ვერ დაიჯერებს ხალხი და სოხუმი რომ სალიმია ხო ჩვეულებრივი მკვლელები ჩვეულებრივი წამებლები ავადმყოფები ავადმყოფები და მანიაკები რომლებიც მთლიანად უნდა ჩამოშორდნენ საჯარო სივრცეს ვაცხადებს სრულე ამ სიტყვების მნიშვნელობით ჩვეულებრივი მანიაკები სადისტები და საჯარო სივრცეს მოსაშორებელი ადამიანები. შესაბამისად მის გათეთრების მცდელობა და ბაჩო ახალაიას გამოყვანა როგორც აი ნაციონალურ მოძრაობა ყველაფერს იკადრებს ახლა
რაღა დარჩა ხო სადაც გიგი უგულავა იმაზე კახაკალაძეზე ამბობს რომ ფულის მოყარული კაცეო და სადაც გიგი უგულავა ლაპარაკობს გადამეტებულ და აღვირახსნილ კორუფციაზე სადაც ვანო მერაბიშვილი ადამიანის უფლებებზე ლაპარაკობს მიშა ლაპარაკობს და გვარამია და სამშობლოზე ბაჩუახალაია ილაპარაკებს პატიმრების უფლებებზე მანას ილაპარაკა ხო და იქვე ბაჩუახალაია ილაპარაკებს პატიმრების უფლებებზე და ბოლოს ალბათ მეგის ქარდავა უნდა მოგვევლინოს არა ეგეც არ იქნება გასაკვირი მეგის ხარდავა ხო ლაპარაკობდა ქრისტიანობაზე კაცო ერთ-ერთ ჩარტვაში ის კასტილიაბიანი კაცი უნდა გამოვიდეს რა სად არის აბარტა ხო და აქ გასაგები არის ბაჩო ახალაიას მეუღლე რომ მივადა ქმარზე რომ ილაპარაკებს რომ ჩემი წამებული ბაჩო ეგ გასაგებია მაგრამ თავარი არხი და კონკრეტულ შემთხვევაში ლელა წურწუმია როდესაც მთელ გადაცემას აგებს იმაზე, რომ როგორმე ვინმეს ცნობიერებაში ბაჩო ახალაია რომანტიკულ გმირად წარმოაჩინოს, რომელიც არის უდანაშაულოდ დაპატიმრებული და მას არანაირი ბრალეულობა არ მიუწევს საზოგადოების წინაშე, ეს არის აქ ტრაგედია. თორემ ხო ნუ რასაკვირველია ცოლმა რომ დადებითად ელაპარაკოს ხმარზე, მაგაში არაფერი არა პრობლემა. კი ძმა,